მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო და დღეს მე ვაგრძელებ ასე ვთქვათ მეილრუ შემსწავლელი ვიდეო გაკვეთილების კურსებს. დღეს მე გასწავლი თუ როგორ უნდა დავაყენოთ notification-ების მაცნობელი ასე ვთქვათ setting-ები. ანუ როდესაც ჩვენ წერილი მოგვია მეილრუზე როგორ უნდა გავიგოთ ეს ბრაუზერში. პირველ რიგში უნდა გადავიდეთ ჩვენს პოსტაზე, ამის შემდგომ გადავიდეთ პოსტის ძირითად მენიუზე. შემდგომ უნდა დავაჭიროთ ჩემო მეგობრებო გრაფას issue, შემდგომ настройки. ამის შემდგომ უნდა მოუძებნოთ, როდესაც настройки-ები გაიხსნება, уведомления, ანუ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული notifications, уведомления. Я хамас გავხსნი ჩემო მეგობრებო. Да აი აქ, სადაც არის გრაფა уведомления в браузере, ანუ ესეთი ასე ვთქვათ ცნობა notification-ის შესახებ, რომ ბრაუზერში მოგვიდეს ცნობა იმის შესახებ, რომ ჩვენ მოგვივიდა ახალი წერილი, უნდა დავაჭიროთ включить. ამის შემდგომ უნდა დავაჭიროთ allow. Ано мивцет небартва, ასე ვთქვათ. ყველა SMS-ზე აბსოლუტურად. შეგვიძლია მხოლოდ შემოსულებზე, ან შეგვიძლია ავირჩიოთ პაპკები, ნუ მაგალითად სპამზე როგორც გითხარით მე წინა რამოდენიმე ვიდეოში, მაგრამ ამ მომენტში მხოლოდ შემოსულ SMS-ებზე დავაყენოთ ჩემო მეგობრებო და ყველაფერი შემდგომ უნდა დავაჭიროთ сохранить. ესეც ასე. ამის შემდგომ მოდით შევამოწმოთ მოგვივა თუ არა ჩვენ რაიმე ასე ვთქვათ გამაფრთხილებელი SMS-ი წერილზე. როდესაც წერილს ჩვენ გავაგზავნით ასე ვთქვათ mail-ruze, მოდით შევამოწმოთ ეს ყველაფერი. ნახოთ მუშაობს თუ არა ეს სისტემა. ამის შემდგომ მაგალითად დავწეროთ აქ 1 2 3 4 ისევ და დავწეროთ ნებისმიერი ტექსტი. გავაგზავნოთ send. წერილი გაგზავნილია ჩემო მეგობრებო და როგორც ხედავთ მომივიდა ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული уведомления, ანუ notification-ების სერვისიდან მომივიდა გაფრთხილება, რომ მე ახალი წერილი მივიღე ასე ვთქვათ ჩემი ერთ-ერთი მეგობრისაგან. და ის მუშაობს, რა თქმა უნდა. დღეისაც უკვე სულ ეს იყო რას თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდა ჩემო მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში, არ მომწერეთ Skype-ში. Misho 1027.